მოდი პითონის კიდევ ერთი ბიბლიოთეკა განვიხილოთ. ავიდეთ ჩვენი კოდის თავში და დავწეროთ import random და დავარქმევ rs. Random-ით ბევრი რაღაცა გაკეთება შეგვიძლია, მაგრამ აქედან ერთ-ერთი არის შემთხვევით რაიმე რიცხვის აღება. მოდი გადავიდეთ ჩვენი გიას ანგარიშზე და ამ ნულიანის მაგივრად დავწეროთ r.randint. Randint არის შემოკლებული ნიშნავს random integers. ჩვენ შეგვიძლია ამოსვიოთ ორი რიცხვი და იმ პირველი რიცხვიდან მეორე რიცხვამდე შემთხვევით აერჩიოს რომელიღაც რიცხვს. მაგალითად 5-დან 20-მდე აერჩიოს შემთხვევით რაიმე რიცხვი. ჩვენ რომ ეს ჩავწვთ ახლა. ხდება ეს რაღაც. ჩვენს გიას აქვს 5 ლარი. მინიმალური მნიშვნელობა. მოდი თავიდან ჩავწვთ, ახლა რამდენი იქნება? ახლა აქვს 20. მოდი აბა ვნახოთ კიდე რამე თუ დაეწეროთ 15 და ასე შემდეგ. ჩვენ random-ით ასევე შეგვიძლია სის ელემენტები რანდომულად დავალაგოთ. ანუ მოდი დავწეროთ random.shuffle და ფრჩხილებში ჩავსვათ ჩვენი რომელიმე ლისტი. მაგალითად ჩვენი მფლობელების ლისტი და ავრიოთ ყველა ელემენტი. მოდი გოგიტარო პირველი იყოს და გიორგი ბოლო და ასე შემდეგ. მოდი ვნახოთ რა მოხდება. პირველი ყავს გიორგი, მეორე გია, მესამე გოგიტა და მეოთხე გრიგოლი. არა, დაგვიწერია გრიგოლი, გიორგი, გოგიტა და გია. მაგრამ shuffle-მა ჩვენ ეს ელემენტები აგვერია. ჩვენ ასევე შეგვიძლია random ელემენტი ამოვიღოთ რაიმე ლისტიდან. random.choice შეგვიძლია დავწეროთ, ვიცოდეთ ჩვენი რომელიღაც ლისტი და იქედან დააბრუნებს ამ შემთხვევით ამოღებული ელემენტის მნიშვნელობას. მოდი ეს მნიშვნელობა დავპრინტოთ. print random choice და ნახოთ რას დაგვიწერს. 18. დაგვიწერა გიას ანგარიშის მნიშვნელობა, ეგ 18-ია გიას. და შემთხვევით ამოარჩია. მოდი თავიდან გავუშვათ. აგერ შემთხვევით ამოარჩია გოგიტას ანგარიში და დაგვიწერა 20 ლარი.